გადაღებაში გვეხმარება USA to Georgia, USA to Georgia საბერძნეთიდან დაიწყეს ტვირთების ჩამოტანა, ასე რომ შედი თუ დაინტერესებული ხარ და ჩამოგიტანე სწრაფად ხარისხი. გამარჯობათ მეგობრებო, არხი გამომწერებო, კარგო ხარ. გამარჯობათ. კიდევ ერთი ვიდეო გადავიღოთ კულინარიული, ამას ქვია კულინარიული შოკი. ბოდიში რომ ხელი მეცე დავდე მაგიდაზე, შენც აიღე. იცი რატო? არასოდეს იდაყვები მაგიდაზე არ დააყრდნო. ეგ არის ძალიან დიდი უძლელობა, გამიგე? აი წარმოიდგინე, მინახია ხალხი ზის მაგიდასთან და აი ესე. და ჭამენ. მერხზე? სწავლის დროსაც ჯობია რომ ესე არ აქ არ მიიჩვიო. ადრე კაი მანერებს რო ასწავლიდნენ ბატონო დავით, ხო? ადამიანებს. ეხლა მანერებს აღარ ასწავლიან. მაგიდაზე წამოწოლებიც ჭამენ. წიგნებს უდებდნენ ხოლმე.